აქ არის ძალიან აგოს გოლოჯეში უკვე გამიტიშეს. ამიტომ ხო, ეს იქნება მნიშვნელოვანი და ის თავში ადრე 100 კაცი ეკითხება, 100 კაცი, მაგრამ უფრო მეტი. პირველ რიგში პასუხისმგებელი ყველა მაჟორიტარი მათ შორის ნაწილი გახდით ამისა და თქვენ გექნებათ ახალი სახლი. ინვესტორი თუ მოვიყვანოთ. რაცა იქ ხალხმა რაც შეიძლება ახლოს. მაგალითად თავრდება საარჩევნო. ეს მანამდე რამე ის არა, შაქარტარი მქონია და მე ქალბატონ ნელი გოგინაშვილთან ვიყავი ახლა ოჯახში, ინვალიდი ქალბატონია, რომელსაც ორივე ფეხი მოჭრილი აქვს დიაბეტის გამო და წამალსაც ვერ ყიდულობს. იმისათვის რომ თვეში ორჯერ მან მიიღოს, შეიძინოს წამალი და მერე მიიღოს აუცილებელი მოხმარების გამო. ანუ ის ჯანდაცვა, ხელმიუწვდომელობა, დასაქმების პრობლემა, ანუ პრაქტიკულად ეხა არაფერი რევოლუციური და ახალი აქ არ ხდება, ხდება ისაც მთელ ქვეყანაში ხდება და 8-9 წლის განმავლობაში სააკაშვილმა კიდევ უფრო გააღარიბა ეს ხალხი მე გითხრათ, კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში ჩააგდო. 2 ოქტომბრიდან უნდა გადაიდგას ძალიან კონკრეტული, ძალიან სერიოზული ნაბიჯები და მერე იწყება ყველაზე მთავარი საქმე ამ ხალხისთვის ელემენტარული პირობების გაუმჯობესების თვალსაზრისით, მათი დასაქმების თვალსაზრისით.